გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარი ბოლქოცე. მოგესალმებით. დღეს რამდენიმე თემაზე უნდა ვისაუბროთ, ამიტომ მოკლედ გეტყვით დღევანდელ #-ებს. ტრაფიკების ობიექტებში დასაქმებულთა შრომითი უფლებების შესახებ პროფკავშირების ახალგაზრდულმა მოძრაობამ კვლევა ჩაატარა. რა ჩვენა კვლევამ გიგა ბექაური გვეტყვის. გადაცემის მომდენო ნაწილში საერთაშორისო ამბები უნდა მიმოვიხილოთ. გერმანიამ რუსეთის საელჩოს ორი თანამშრომელი გააძევა. საქმე ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობასთანაა დაკავშირებული. გერმანული მედიის ინფორმაციით, გაძევებული პირები რუსეთის დაზვერვის თანამშრომლები არიან, რომლებიც დიპლომატებად იყვნენ შენიღბულნი. საფრანგეთში ცხელი პოლიტიკური სეზონი აქვს, ქვეყანაში მიმდინარე გაფიცვები, რუსეთის აგენტების სამალავი და მაკრონის პოზიცია რა ხდება ევროპის შუაგულში. ფიქრობთ, თქვენც დაგაინტერესებთ, დავით ბრაგვაძესთან საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელთან მიმოვიხილოთ ამ და სხვა საერთაშორისო ამბავს და რა თქმა უნდა არ გამოგრჩება ნატოს 60-მეათე საიუბილეო სამიტით, სადაც საინტერესო ამბები მიდის. დიახ, გადაცემის დასკვნით ნაწილში კი განათლების სისტემის გამოწვევებზე უნდა ვისაუბროთ. ნათია სირაბიძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად. არ დაგავწყოთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე, ახლა კი დროა პირველ #-ს შევუდგეთ. შევუდგეთ პირველ #-ს, სანამ გადაცემის დაანონსებულ თემებს შევუდგებით, მანამდე სასიამოვნო ამბით უნდა დავიწყოთ გადაცემა ბათუმის დინამოს კაპიტანმა, ვიცე-ჩემპიონობისთვის მოპოვებული ვერცხლის მედალი გუნდის ხურვალე გულშემატკივარს უსახსოვრა. ზალდევაძის შესახებ ჩვენს გადაცემას ჰქონდა სიუჟეტი და ახლა სწორედ ამ ვიდეოთი გვინდა დავიწყოთ გადაცემა, შემდეგ კი უკვე შემოგიერთდებით სხვა #-ით სტუმრებთან ერთად. ნახოთ ვიდეო. ჯერ ადგილი უნდა დავიჭიროთ. ბათუმში ჯერჯერობით არ გახსნილა ის სტადიონი, რომ აუშვათ შევავსოთ, მაგრამ ყველანაირად ბათუმის დინამო ჩემი ცხოვრების ნაწილია და ყოველთვის ვცდილობ რომ ადრე მოვიდე. დილით უკვე როდესაც ვიცი რომელ დღეს არის კალენდარული მატჩი, იმ დღეს თადარიგს ვიჭერ, ყველანაირ საქმეს ვამთავრებ და მოვდივარ ჩემი გუნდის საგულშემატკივრად. ...1979 წლიდან ვესტრები ბათუმის დინამოს თითქმის შესაძლებლობისგან გამომდინარე ვესტრები ბათუმის დინამოს საშინაო მატჩებს. ბათუმში მაინც სხვანაირი გულშემატკივარია. ჩვენ განსაკუთრებით გვიყვარს ჩვენი დინამო და ჩვენ გვჯერა მათი. იყო ბათუმის დინამოსთვის ყოველ კარგი წლებიც მახსოვს მე. ახსოვს დაუშვათ ისეთი წლები სამწუხაროდ მე ისლები არ ვიცი, არ ვიყავი აქეთ, როდესაც ბათუმის დინამო ჯერ სტადიონი დაუნგრიეს მავანმა და შემდეგ გუნდი საერთოდ ჩავიდა დაბალ ლიგაში. Ну ეს რა თქმა უნდა ძალიან სიცხვილი იყო იმ დროინდელი ხელისუფლების ნებისმიერ შტო მე არ ვიცი, არ გამოუყოფ არავის. ეს იყო როდესაც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკაში ერთი გუნდი ვერ შეინარჩუნეს და ამ დონეზე მოკლეს ფეხბურთი აჭარაში. რაც შეეხება დღევანდელ დღეს ბათუმის დინამოს სულ ერთი ნაბიჯი ან ორი ნაბიჯი აშორებს საქართველოს ჩემპიონობამდე. ჯერ არასდროს არ ყოფილა ბათუმის დინამო საქართველოს ჩემპიონი და ჩვენ გვჯერა, მე პირადად მჯერა ჩვენი ბიჭების, ჩვენი დინამოს. ამდენ ხალხს აქ მოსულ გულშემატკივარს ბათუმის დინამო უყურადღებოდ არ დატოვებს. წინ დინამო, წინ ბათუმის დინამო, მხოლოდ გამარჯვება. ну დღევანდელ შეხვედრა რა თქმა უნდა რთული თამაშია, მე არ ვიტყვი იმას რომ ბათუმის დინამოს იოლი გასაირნება ექნება საბურთალოსთან, მაგრამ მე-12 მაყურებელი, მე-12 მოთამაშე ჩვენ ვართ. მე-12 და ყველანაირად მე მჯერა დღეს 99%-ით ბათუმის დინამო საბურთალოს დაამარცხებს. ადრე პირატები არ იყო, მაგრამ ვისაც ძველი სტადიონი ახსოვს, აღმოსავლეთი მხარე ჯუნგლები იყო. თითქმის იგივე იმა ჯუნგლებზე და თან და იგივე მოვლენებს ასრულებდნენ. მაგრამ პირატები, რასაც დღეს აკეთებენ ბათუმის დინამოსთვის, ეს არის მისასალმებელი. ხოჭა, ბარაკა, მაგ ბიჭებს. კრადები სიმღერები მეტნაკლებად ყველა ვიცი და თუ ვიგებთ და кай ხასიათზე ვარ უყვები და მე რა თქმა უნდა მე ბათუმის დინამოს წაგებას ძალიან განვიცდი, მე სხვანაირად განვიცდი. ნებისმიერი გუნდისთვის ჩემპიონობა ეს არის სანუკვარი ოცნება, თავის ქვეყნის ჩემპიონობა. მაგრამ ბათუმის დინამო წეღანაც აღნიშნე რომ ჯერ არ ყოფილა ჩემპიონი, საქართველოს ჩემპიონი აქვს მოპოვებული საქართველოს თასის უპირთასი, ნუ ევროპაზეც ნათამაშია, ძალიან გარკვეული გამოცდილება აქვს. თუ გინდა ნუ ამ ბათუმის დინამოს შემადგენლობიდან გარკვეული გამოცდილება აქვს ბიჭებს, ისაც ევროპის თასებზე აქვს ნათამაშები, მაგრამ ნუ ეს ჩემპიონობა
თუ ბათუმი თუ კი არა მე მჯერა რომ ბათუმის დინამო 95-98% წელ ჩემპიონი გახდება. ხო და ეს იქნება ძალიან დიდი ენთუზიაზმი. თუ გინდათ ჩვენი მომავალი თაობისთვის, აი მომავალი ფეხბურთელებისთვის, ვინც ვარჯიშობს დღეს ბათუმის დინამოს აი ამ ანგლისის ბაზაზე. ბათუმის დინამოს ყველა გუნდს შემატკივარს მიულოცო დღევანდელი დღე. ბათუმის დინამომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა ჩემპიონობისკენ. მე მინდა კიდევ ერთხელ თან ბათუმს და საქართველოს მიულოცო ეს აგენდა ეს. იყვარდეს ქართული ფეხბურთი, იყვარდეს ქართული ფეხბურთი. ბათუმის დინამოს გაუმარჯოს! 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 გაუმარჯოს, უსრულებ წარმატებებს ბათუმის გუნდს ვიცე-ჩემპიონობას. რა თქმა უნდა, ბუნებრივია ჩემპიონობაც მოგვეოცოს აი ამ ეთერიდან. ახლა კი უცხოთ ის ამებზე უნდა გადავიდეთ. ჩვენ ხელი პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს. საფრანგეთში მოქალაქეთა გაფიცვა მაკრონის საპენსიო რეფორმის წინააღმდეგ გრძელდება. პოლიციამ დემონსტრანტების წინააღმდეგ ცხრამსადენი გაზი გამოიყენა. პარალელურად ალპებში რუსეთის დაზვერვის აგენტების ბაზა აღმოაჩინეს. საინტერესოა ასევე პრეზიდენტ მაკრონის პოზიცია რიგი საკითხებისთან მიმართებაში. გერმანიაში ხდება ჩვენთვის საინტერესო ამბავი. ორი დიპლომატი გააძევა გერმანიის მთავრობამ, რომელსაც კავშირი ჰქონდა სელიმხან ხანგოშვილის მკვლელობასთან. მოკლედ, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელთან დავით ბრაგვაძესთან უნდა გადავიდეთ ახლა თემით და უპირველესად მოგესალმებით დავით. დავით, საღამომშვიდობისა, მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მოკლედ, დღეს რაღაც ერთ კონკრეტულ თემაზე არ ვართ ფოკუსირებული. დიდი ხანია რაც არ შეხმიანები ვართ საერთაშორისო ამბებს, არ შეხმიანები ვართ თქვენს. რამდენიმე ამბავი დაგროვდა მნიშვნელოვანი. ნატოს საიუბილეო 73-ე სამიტი და იქ განკეთებული განცხადებები ბუნებრივია არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ამ დღეების ერთ-ერთი ცხელი წერტილი ასევე იყო საფრანგეთი და გერმანიაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გაკეთა, როგორც უკვე ვთქვით. მოდი დავიწყოთ გერმანიით. ვინ იყო ზელიმხან ხანგოშვილი და რატო არის მნიშვნელოვანი ეს თემა, შევახსენოთ მაყურებელს და საქართველოს კონტექსტში ის ინფორმაცია, რაც უკვე ვიცით, რომ ორი დიპლომატი გააძევეს გერმანიის მთავრობამ გააძევა, რას ნიშნავს, რა კონტექსტში შეიძლება შეფასდეს ეს ამბავი? მოგესალმებით, მიხარია რომ კვლავ ვარ თქვენს ეთერში. რაც შეეხება შეკითხვას ზელიმხან ხანგოშვილთან დაკავშირებით, ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ზოგადად. არამხოლოდ ხანგოშვილის შემთხვევა, არამედ ის ამბავიც, რაც თქვენ ახსენეთ საფრანგეთთან მიმართებაში, ნათლად აჩვენებს ზოგადად რუსეთის დამოკიდებულებას ევროპის და ზოგადად ცივილიზებული სამყაროს მიმართ. ის რომ გერმანიამ ღიად დაადანაშაულა რუსეთი ხანგოშვილის კვლელობაში, ეს ნიშნავს ღია ბრალდებას იმ ყველაფრის ფონზე, რაც ჩვენ ნახეთ, იგივე სკრიპალების შემთხვევა დიდ ბრიტანეთში, იგივე ისო ცოტა ხნის წინ ჩეხეთში ძალიან დიდი ჯაშუშური ქსელი გამოავლინეს რუსების. ის რაც თქვენ თვითონაც ახსენეთ საფრანგეთის შემთხვევა, ნათლად მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთი აბსოლუტურად ახდენს იგნორირებას საერთაშორისო დაღიარებული თამაშის წესების, არ ცნობს არანაირ საზღვრებს და ცდილობს, რაც შეიძლება, უხეში მეთოდებით მოიპოვოს ან შეინარჩუნოს გავლენა სხვადასხვა ქვეყნებში და ის არერიდება მათ შორის ისეთ ძლიერ ქვეყნებს, რომელიც წარმოადგენენ ნატოსა და ევროკავშირის ლიდერებს. უშუალოდ ხანგოშვილის შემთხვევას რაც შეეხება, ნუ ცხადია ეს, რომ გერმანიის სახელმწიფო, რომელიც არ არის ყველაზე აგრესიული ევროკავშირსა და ნატოში რუსეთის მისამართი ზოგადად, როდესაც დიპლომატებს აძევებს ამ ბრალდებით, ნუ ნათელი მესიჯია იმისა, თუ რას აკეთებს ზოგადად რუსეთის ფედერაცია. დავით, საინტერესოა ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს პოზიცია როგორია, აი თუნდაც ხანგოშვილთან მიმართებაში რა განცხადებები გაკეთდა, რამდენად ლოგიკურია ეს განცხადებები, რაც ვიხილეთ. ჩვენ ვიცით, გომელაურმა განაცხადა ესეთი განცხადება, გამოძიება მიმდინარეობს და ვერავინ იტყვის, ეს რუსულმა სპეცსამსახურებმა გააკეთეს სხვა ქვეყნის თუ ჩვენმა მოქალაქემ, და გამოძიება მიმდინარეობს და ეს ცნობილი გახდება, როგორც კი დავადგინეთ და შედეგები კი შედეგები უკვე ცნობილი არის და ვთქვათ, ამ შემთხვევაში სახელმწიფო როგორც საკუთარი მოქალაქის მიმართ რა პოზიციებს აღიღებს, რას ამბობს, ასე უნდა საერთაშორისო საზოგადოებას. აქვე დავამატებ, რომ ოპოზიციას ჰქონდა უკვე შეფასება ამასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლების დუმილი არის შემაშფოთებელიო გიორგი კანდელაკმა. თქვა, თუ არ ვწდები, ეს აი რა უნდა იყოს ჩვენი სახელმწიფოს პასუხი პრინციპში, ივანემ უკვე იკითხა.
Ну, в принципе, я бы хотел логикури да мосалодненли пасухи икнебода, ром им фонзе родесац Германия укве гият да данашаула Русети мис поелобаши ჩვენს გაგვეკეთებინა, შეგვეძლო გაგვეკეთებინა უფრო კაცრი განცხადება ამასთან დაკავშირებით და შეიძლება იმეს მოეჩვენოს, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება არ არის სამ ფონზე ადეკვატური, როდესაც გერმანიაში თითქმის ყველაფერი უკვე დადგენილია და ნათელია. Თუმცა აქ ალბათ შეიძლება ავის გარკვეული ახსნა მოიძებნოს იმაში, რომ ზოგადად ბოლო პერიოდში ხელისუფლებას ბანკისთან დაკავშირებით მაინც და მაინც მყარი პოზიციები არ აქვს და შესაძლებელია ამით იყოს განპირობებული ის, რომ ისინი რაღაცა მოზრდილ პოზიციას არჩევენ. თუმცა მე მიმაჩნია, რომ უკვე შესაძლებელია ძალიან ღიად და ძალიან მკაცრად დაფიქსირდეს საქართველოს სახელმწიფოს პოზიცია, მოკლულია საქართველოს მოქალაქე ევროკავშირის ქვეყანაში და ეს ქვეყანა ღიად ადანაშაულებს რუსეთის ფედერაციას მის ყველობაში ამის გამოაძევებს. დიპლომატებს მიგონი აქ ზედმეტ კითხვის ნიშნები ალბათ არც არსებობს. დავით, რუსეთის აგენტების თემა აქტუალურ არის საფრანგეთშიც. ჩვენ ანონშიც ვთქვით, რომ აი ალპებში აღმოაჩინეს მთელი სამალავი რუსი აგენტების და ამის პარალელურად საფრანგეთის პრეზიდენტი ამბობს, რომ რუსეთი მტერი არ არის. ამერიკის პრეზიდენტი ღია მხარდაჭერას უცხადებს G7-ში რუსეთის დაბრუნებას. რას უნდა მივაწეროთ ლიდერების ეს მხარდაჭერა? გააძლიერებს თუ არა ეს რუსეთის პოზიციას და თუ ეს ყველაფერი ესე იქნება, ჩვენს კონტექსტში რას უნდა ველოდოთ? ხო, ძალიან საინტერესო კითხვა. ზოგადად საფრანგეთის პრეზიდენტის ქცევა და დამოკიდებულება ბოლო პერიოდში ცოტა გასცა ჩემი აზრით ლოგიკის ფარგლებს, მაგრამ ის შეიძლება აიხსნას იმით, რომ მაკრონი ცდილობს პოზიციონირებას და ჩამოყალიბებას ევროპის ახალ ლიდერად, თუმცა იმ ფონზე, როდესაც მისი სახელმწიფოს სპეცსამსახურები აშკარავენ საკმაოდ ფართო ჯაშუშულ ქსელს მის სახელმწიფოს ფოში, იმის თქმა, რომ რუსეთი მტერი არ არის, ძალიან უცნაურია უბრალოდ და ძნელად შეიძლება აიხსნას, თუნდაც მისი მისწრაფებებით გახდეს ახალი ევროპის ლიდერი და ამ კუთხით რაღაცა სხვა მიდგომის დამკვიდრებას ეცადოს. და როგორც წეღანაც აღნიშნე, ზოგადად ეს არ არის ახალი ამბავი, საფრანგეთში გამოაშკარავდა დღეს, გუშინ გამოაშკარავდა ჩეხეთში, ამას წინ იყო მსგავსი შემთხვევა ბულგარეთში. რუსეთი ამ მეთოდით ძალიან ბევრ ქვეყანაში ასე უხეშად შეჭრილი და მე არ გამორიცხავ, რომ ცოტა ხანში მსგავსი ჯაშუშური ქსელები გამოვლენილი იყოს ევროპის სხვა ქვეყნებში, იქნებოდეს აღმოსავლეთ ევროპაში თუ დასავლეთ ევროპაში. ანუ ცხადია, რომ ეს არის ძალიან ორგანიზებული ქსელი, რომელიც მოქმედებს თითქმის მთელი ევროპის ტერიტორიაზე. სამი სახელმწიფოს მაგალითი ჩვენ უკვე სახეზე გვაქვს. დიახ, დავით, აი რეზოლუციაზეც გვინდა რომ კითხოთ, ცოტა დრო გვაქვს. რეზოლუცია, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ მიიღო, რომლითაც დაგმო რუსეთის დაბრუნება G7 ფორმატში, ნუ ბუნებრივია 329-მა კონგრესმენმა დაუჭირა მხარი და მხოლოდ 71 იყო წინააღმდეგი. აი რეზოლუციის შინაარსიდან გამომდინარე, რასაც გულისხმობს რეზოლუცია, აი საქართველოს კონტექსტის გათვალისწინება ამ შემთხვევაში ამდენად მნიშვნელოვანია, ის რომ გმობს რუსეთის ესე ვთქვათ თავდასხმას მსოფლიო მასშტაბით დემოკრატიებზე. აი ამ შემთხვევაში საქართველოს მიმართ რა გზავნილები გაჟღერდა თუნდაც აი ამ რეზოლუციის მიღებით? დიახ, ხადი ცოტა ასენილი ემბიტორიკას, რაც ჩვენ ამერიკის პრეზიდენტის კონ გვესმის ბოლო პერიოდში, მასაც თავისი მიზნები და მისწრაფებები აქვს და ისიც ცდილობს რაღაცა და შიდა პოლიტიკური პრობლემებიც აქვს, ხო, იქ რაღაც იმპიჩმენტის პროცედურები დაიწყო დემოკრატიულმა პარტიამ და ამ ყველაფრის ფონზე ის ცდილობს, რომ რაღაც თავისი ადგილი იპოვოს ამ ყველაფერში. მაგრამ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის წარმომადგენელთა პალატა იღებს ასეთ რეზოლუციას და G7-ში რუსეთის დაბრუნების საწინააღმდეგო მთავარ არგუმენტად მოყავს ის, რომ ის ხელყოფს მისი მეზობელი ქვეყნების სუვერენიტეტს. ცხადია, აქ იგულისხმება სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მნიშვნელობას, არ ცნობს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებს და ამ შემდეგ. ცხადია, აქ იგულისხმება უკრაინისა და საქართველოს შემთხვევები და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, რომ ამერიკის პოლიტიკური ელიტა ორპარტიულ დონეზე შეთანხმებულია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის გადახედვა მათ მიერ არ მოხდება არასოდეს და არ შეეგუებიან ისინი რუსულ აგრესიას საქართველოში.
თან ცოტა ხნის წინ ჩვენ ნახეთ რომ იგივე წარმომადგენელთა პალატამ მიიღო საქართველოს ხარდაჭერი აქტიც, სადაც ასევე ხაზგასმულ იქნა ჩვენ ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ხარდაჭერა და იმედი მაქვს რომ ცოტა ხანში ეს ყველაფერი სენატში მიღებითაც დასრულდება და საბოლოო სახეს მიიღებს ამერიკის მიერ საქართველოს ხარდაჭერი აქტის მიღება. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ეს მოვლენა შეგვიძლია შევაფასოთ პოზიტიურად და შეგვიძლია შევაფასოთ, რომ ადეკვატურად აღიქვამს ამერიკის პოლიტიკური ელიტა რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებს და იმ მავნებლურ ქმედებებს, რასაც რუსეთი ახორციელებს მის სამეზობლოში. დავით, კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვა, ისევ დაუბრუნეთ ნატოს საიუბილეო სამიტს. ძალიან საინტერესო განცხადებები გაკეთდა, ანუ ისეთ უხერხულ მომენტებსაც თუ არ ჩავთვლით, რომელიც ტრუდოს შემთხვევა ტრამპთან მიმართებაში და გაიბუტა ამერიკის პრეზიდენტი, ასე ვთქვათ. მე ჩემი კითხვა ეხება საქართველოს ნაწილს, აი 8 წლიანი პაუზის შემდეგ თითქმის 8 წლიანი პაუზა გამოდის, რაც ალიანს არ უსაუბრია გაფართოებაზე. ხო, რაღაც ეს სამიტი გამოდგა ზუსტად ის სამიტი, სადაც დაიწყეს უკვე საუბარი, რომ გაფართოვდეს ალიანსი. საქართველოს შანსებზე მინდა კითხო. რამდენად აქვს შანსი საქართველოს, რომ მიუახლოვდეს უფრო ნატოს იმ ნაწილში, აი იმ კონტექსში, როცა ჩვენი მეზობელი ქვეყანა თურქეთი უკვე მწვავედ დაპირისპირებული არის ალიანსის ძირითად ევროპულ ქვეყნებთან, რუსეთს ალიანსის წევრები და მათ შორის ამერიკაც და საფრანგეთის ნაკლებად საფრთხის შემცვლად აღიქვამს. ანუ ჩვენი კონტექსტი როგორი არის? ხომ არ უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაცა უფრო სკეპტიციზმი გაღრმავდეს, რომ აი ჩვენ კიდევ შორს ვართ ნატომდე? ხო, არ გააღრმავებს სკეპტიციზმს, მოკლედ უფრო სწორი იქნებოდა. მესმის თქვენი შეკითხვის არსი და ლოგიკაში აბსოლუტურად მოყვებით. საქმე იმაშია, რომ ძალიან ძიმე გამოცდების წინაშე დგას თვითონ ალიანსი, გარდა იმისა, რომ შეიძლება ჩვენ მაკრონის მხრიდან გვესმოდეს, რომ რუსეთი მტერი არ არის, გაცილებით უფრო მწვავე განცხადება გააკეთა მან ნატოსთან მიმართებაში, სადაც თქვა, რომ ნატოს ტვინის დომის პროცესი მიდის და ახალი ევროპული არმიის ჩამოყალიბებაზე დაიწყო საუბარი, რასაც დიდი კრიტიკა მოყვა ნატოს სხვა წევრი ქვეყნების მხრიდან. განსაკუთრებით დონალდ ტუსკმა გააკრიტიკა დღეს მაგალითად ძალიან მწვავედ და შეაფასა ეს არაადეკვატურ ქმედებად, მსგავსი რიტორიკა, მსგავსი შინაარსისგან გააკეთა ნატოს გენერალურმა მდივანმაც და არავინ ეთანხმება ამაში მას. თუმცა ცხადია, რომ რაღაცა პოზიციების გაძლიერებისთვის ბრძოლა მიდის თვითონ ალიანსის შიგნითაც. თან კი პრობლემები არსებობს თურქეთანაც, რომელიც ნატოს შეიძლება მეორე არმია ამერიკის შეერთებული შტატების მერე და კი ყველაფერი არ არის დალაგებული. დღეს მთელ ის საკითხებზე განსხვავებული პოზიციები აქვს ნატოს ლიდერ ქვეყნებს და თურქეთის რესპუბლიკას. რაც შეეხება გაფართოვების ნაწილს, რაც თქვენ თქვით, ნუ ნატო მუდმივად ცდილობს იმის ხაზგასმას, რომ მისი კარი არის ღია. მათ შორის ღია არის საქართველოს და უკრაინისთვისაც და ნატოს გენერალურმა მდივანმა ამ სამიტს წეს გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ბუქარესტის სამიტის დადგენილება ძალაშია და აუცილებლად გახდებიან საქართველო და უკრაინა ნატოს წევრი ქვეყნები, თუმცა ცხადია თარიღი არ დაუსახელებია როდის, მაგრამ ამის ფონზე ყოველთვის ცდილობს რომ წარმოაჩინოს, რომ ის ახალ ქვეყნებს იღებს. წინა სამიტების შემთხვევაში ეს იყო დაუშვათ მონტენეგრო, რომლითაც ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ალიანსი ფართოვდება. ნუ ჩრდილოეთ მაკედონიის შემთხვევაში ეს დიდი ხნის წინ გადაწყვეტილი საკითხი იყო, რომ ის გახდებოდა ნატოს წევრი, უბრალოდ მას ამაში ხელს უშლიდა მისი სახელმწიფოს სახელწოდება და რადგანაც ეს პრობლემა საბერძნეთთან მოგვარებულია, დღეს კიდევ ერთხელ შეუძლია ალიანსს თქვას, რომ კი ჩვენი კარი ღიაა და ცოტა ხანში აგერ ჩრდილოეთ მაკედონიაც გახდება ნატოს ახალი წევრი. ჩვენ ამ ფონზე შეგვიძლია ვთქვა, რომ აუყვეთ იმ განცხადებებს, რასაც აკეთებენ ნატოს ლიდერები, მათ შორის გენერალური მდივანი, რომელმაც თქვა, რომ მეტი ნატო არის საქართველოში, ვიდრე ოდესმე ყოფილა. ჩვენ შეგვიძლია გავაძლიეროთ ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატები, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებთან ამ შემთხვევაში, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტრამპის ადმინისტრაციამ განსხვავებით ამერიკის შეერთებულ შტატების წინა ლიდერებისგან ლეტალური იარაღი მოგცა ჩვენც და უკრაინასაც, რაც არ ხდებოდა მანამდე, ვიცით ხო, გასაგები მიზეზების გამო, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, რაც ჩვენ შემთხვევაში ახლა ხდება და ამ ინფორმაციის გაძლიერებას უნდა მოხდეს, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ გაკეთდა განცხადება. მოკლედ, თქვენ მაინც ოპტიმისტურად ხართ განწყობილი?
ან მე ვერ ხედავ ამ რეალობაში, მე ვერ ხედავ იმას, რომ ბავშვად ნატოს შემდეგ სამი წელი მე რიად გააკეთებს განცხადებას, რომ საქართველო გახდება ალიანსის წევრი ან გაწევრიანების სამოქმედო გეგმას მიიღებს, თუმცა შესაძლებლობები არსებობს იმ ფონზე, როდესაც ალიანსი შიგნით არის თვითონ დაძაბულობა, ცხადია ეს დაძაბულობა აჩენს გამოწვევებსაც, მაგრამ ამავე დროს საქართველოსთვის აჩენს შესაძლებლობებსაც და იმ შემთხვევაში, თუ ქართული დიპლომატია იქნება მოწოდების სიმაღლეზე, ჩვენ ამ პროცესში შეგვიძლია ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების და თავდაცვიანობის გაძლიერება. ძალიან დიდი მადლობა. საუბრის ამ პოზიტიურ ნოტაზე გვინდა დაგემშვიდობოთ. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაყურებელს კი ვეტყვი, დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. საერთაშორისო მოვლენები მოიხილეთ, ნატო სამიტი და ასევე საქართველოს კონტექსტი ამ ყველაფერში და ჩვენ შემდეგ თემაზე მოგვიყვება. პრინციპში ბოლო ფრაზა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი დიპლომატების ძალიან დიდი გამოწვევა არის, რომ მოხერხდეს. პრინციპი, აი რუსეთის ფაქტორი, კითხე მე დავითს, ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთის ფაქტორი. თუმცა, არ ვიცი, ჩემი შეფასება ძალიან მარტივად გადაწყდეს ეს ამბავი, ან კიდევ მოგვცენ დრო და მოგცენ ბევრი დავა. მე ნატო და ჩვენ ჰეშტეგი გვაქვს ხოლმე, აი აქ აკურდება ჩვენი მაყურებელი, რომ აი ნატო აქაურობას ხშირად გვაწერია და მოკლედ აი ამ პოზიტივით და მიმართულებით უნდა გავაგრძელოთ სხვა. უნდა გადავიდეთ ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე. რა ხდება სწრაფი კვების ობიექტებში, როგორია დასაქმებულთა შრომითი პირობები და მათი კარიერული წინსვლის პერსპექტივა? კვლევა პროფკავშირების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ ჩაატარა. ბექა გიგაური კვლევის ავტორი, უნდა შემოგვერთეს Skype-ის საშუალებით და ჩვენ ამ კვლევის შესახებ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ. კვლევის ობიექტები არის ობიექტები, სადაც ძირითადად საქართველოში საქმდებიან სტუდენტები, შეიძლება ითქვას. ეს არის სადაც ბევრი ახალგაზრდა მუშაობს, თუმცა არ არის იგი გამოწვევები, ეს არის ღირსეული სამართლიანი ანაზღაურების კუთხით, ზეგანაკვეთი თური სამუშაობის კუთხით და ასევე იმ პირობების კუთხით, რა პირობებშიც უწევთ იქ დასაქმებულ ადამიანებს მუშაობა. ჩვენ გიგა ბექაური გვერდება პირდაპირ ეთერში. გიგა, საღამომშვიდობისა, მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მოგესალმებით, პირიქით, მადლობა თქვენ. ჩვენ უნდა გადავიდეთ სწორედ კვლევის შესახებ და უნდა დავიწყოთ ზოგადად კვლევის საფუძველი რა იყო, რა უდევდა ამ ყველაფერს წინაპირობას, რომ გადაწყვეტეთ ეს კვლევა ჩაგეტარებინათ და რა არის კვლევის მთავარი მიზანი, რა საკითხები უნდა გამოიკვეთოს? კიდევ ერთხელ მოგესალმებით და სანამ თემაზე გადავალ, მე მინდა სოლიდარობა გამოუცხადო თითოეულ ჟურნალისტს, რომელიც მიუხედავად სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენისა კვლავაც იბრძვის გამოხატვის თავისუფლების მოპოვებისთვის და ჟურნალისტს, რომელსაც არ გააჩნია ჩემი აზრით გამოხატვის თავისუფლება, ის ვერ ემსახურება ხალხს, რაც ჩემი აზრით ჟურნალისტის მთავარი მოვალეობაა. ჩვენ უნდა ვემსახურებოდეთ სახალხო ინტერესს. რაც შეეხება კვლევას და იმ კვლევას, რაც შეეხება კვლევას, რომელიც პროფესიული კავშირების ახალგაზრდულმა მოძრაობამ ჩაატარა, ჩვენ დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ ჩავატარეთ კვლევა სუპერმარკეტებშიც, სადაც დავადგინეთ ძალიან ესე გამოვააშკარავეთ ძალიან მძიმე ფაქტები, მათ შორის საშუალო ხელფასი, რომელიც არის ძალიან დაბალი, 360 ლარი იყო თუ არ ვწდები სუპერმარკეტებში, ზეგანაკვეთური შრომის პრაქტიკები და ასე შემდეგ. სწორედ იმიტომ, რომ შეგვესწავლა მომსახურების, ესე იგი მთლიანად მომსახურების სფერო, არ გავჩერდით სუპერმარკეტებზე და გავაგრძელებთ ამ სფეროს კვლევა და სწორედ ამიტომაც შევისწავლეთ ტრაფიკების ობიექტები. ამასთან ერთად პროფკავშირები აგრძელებს აი ამ კამპანიას და მათ შორის ტანსაცმლის მაღაზიათა ქსელებსა და სხვა ობიექტებსაც ვწავლობთ. თუმცა ამ შემთხვევაში რა გამოიკვეთა გიგა, რო გითხრათ? აი რა ყველაზე მწვავე პრობლემა რაც იყო? ბუნებრივია, ბევრი პრობლემა არის, როცა შრომის უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, შრომის პირობებზე, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ამ სექტორში გამოიკვეთა, რა იყო? ამ შემთხვევაში ამ ფაქტია, რომ ისე დგინდება ზეგანაკვეთური შრომის და ამ ასეთი ტიპის შრომის აუნაზღაურებლობის შემთხვევები, ამასთან შვებულების გამოყენება როგორც წესი ჭირს, შესვენების უფლებით ვერსარგებლობენ დასაქმებულები და მაგალითად 81% აი ამ სფეროში დასაქმებულებისა არ ეძლევათ დამატებითი ანაზღაურება სადღესასწაულო დღეებში მუშაობისთვის. და თქვენ იცით, რომ საქართველოს კანონმდებლობით სადღესასწაულო დღეებში მუშაობა ჩვეულებრივად ითვლება ზეგანაკვეთურ შრომად, ხომ? ანუ დასაქმებულს უნდა შეეკითხო და გაიგო მისგან, სურს თუ არა მას აი ამ დღეების განმავლობაში მუშაობა.
ეს ფაქტი ნიშნავს აი ეს პატარა თეზისი და ეს პატარა მიგნება რომელიც ყოლევა მოხსა მათ შორის ნიშნავს იმას რომ არც ერთი დამსაქმებელი სადღესასწაულო დღეებს არ უთანხმებს დასაქმებულებს და ამასთან ის არ უნაზღაურებს დასაქმებულებს ამ დღეებს და ერთ-ერთი მთავარი ფაქტი რომელიც კიდევ მეორდება რაც სუპერმარკეტებში ხდებოდა იგივე ხდება ამ შემთხვევაში ტრაფიკების ობიექტებშიც რომ დასაქმებულთა უმრავლესობა სრული უმრავლესობა საკუთარ ძირითად საქმესთან ერთად ასევე ასრულებს დამატებით სხვა ესე იგი საქმეებსაც. ვინიცავს მათუფლებებს გიგა გითხარით ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში კვლევამ რეკომენდაციები მისცა როგორც სახელმწიფოს, ისე დამსაქმებელს და ისე პროფკავშირებს. ჩვენ მიგვაჩნია რომ აუცილებელია სახელმწიფომ აი ასეთი ფაქტების ესე იგი აღმოფხვრისთვის და ზოგადად ქვეყანაში შრომის კოდექსის აღსრულებისთვის შექმნას შრომის ინსპექცია, რომელიც გააკონტროლებს არამხოლოდ შრომის უსაფრთხოებას, არამედ შრომის პირობებსაც. ამასთან აუცილებელია შეიქმნას შრომის სასამართლოები, რომლებიც სწრაფად და ესე იგი შედარებით ნაკლები დანახარჯით შეძლებენ შრომითი დავების მოგვარებას. ეს რეკომენდაცია არის გიგა, თუმცა ამ ეტაპზე თუ არსებობს რამე მექანიზმი, რითიც მოხერხდება ამ ადამიანების შრომის უფლებების დაცვა. მაგალითად, პროფკავშირები, ან თქვენი კვლევა ნახემე და იქ ეწერა, რომ რიგ ობიექტებზე მუშაობს პროფკავშირები და მეტნაკლებად არის მშრომელების უფლებები დაცული. რამდენად ეფექტურია ეს და სადაც არ არის ეს მსგავსი პროფკავშირები, რატო ვერ ხდება გაკეთება? რა უშლის ხალხს? გასაგებია. ესე იგი, იმ სფეროებში, სადაც პროფკავშირები არსებობს, მეტნაკლებად ახერხებს პროფკავშირები და პროფკავშირები რას ნიშნავს? ხო, ეს არის შრომელთა ერთობა, ანუ თავად ესე იგი ორგანიზებული დასაქმებულები ახერხებენ საკუთარი უფლებების დაცვას. ამ სფეროში სამწუხაროდ არ არსებობს პროფესიული კავშირები და ეს არის სწორედ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იმისა, რომ პროფკავშირები ვერ ესე იგი ახერხებს ამ ადამიანების უფლებების რეალიზებას და მათთვის თუნდაც რაიმე ტიპის დახმარების გაწევას. იმისთვის რომ ეს მოხდეს, მათ თავად უნდა დაიწყონ აი ამ მიმართულებით მუშაობა, თუმცა ეს სექტორი თქვენ მოგეხსენებათ, რომ გამოირჩება დასაქმებულთა ძალიან მაღალი დენადობით, რაც უშლის ხელს დასაქმებულთა ორგანიზებას ზოგადად. და ამავდროულად, ჩემი აზრით, და ჩვენ ამ ხრივაც პროფკავშირებს მივეცით შესაბამისი რეკომენდაცია და შესაბამისი გეგმა ჩვენ თავსაც პრინციპში, რომ უნდა შეიქმნას პროფკავშირების მხრიდან შრომელთა ორგანიზების და პროფკავშირების ჩამოყალიბების ახალი მეთოდიკები, რომლებიც უფრო მარტივად მისცემს შესაძლებლობას თითოეულ ადამიანს, თითოეულ დასაქმებულს, რომ დაიცვას საკუთარი უფლებები, მაგრამ ეს სახელმწიფოს აქტიური როლის გარეშე შეუძლებელია, იმიტომ რომ საქართველოში პროფკავშირები დამსაქმებლის მხრიდან არის დევნილი მუდმივად და ნებისმიერი ტიპის ჩანასახს, რომელიც პროფკავშირებისა იწება ხოლმე, რომ სადაც იქნება ხოლმე მაგალითად პროფკავშირები ან ცდელობა გვაქვს რომ შევქნათ, როგორც წესი დამსაქმებელი, ესე იგი ძალადობით, მუქარით, სამსახურიდან გათავისუფლებით, დაშინებით, აი ამ ტიპის წარმონაქმნებს ახშობს. ამიტომ სახელმწიფო უნდა ახალისებდეს სოციალურ პარტნიორობასა და სოციალურ დიალოგს სამუშაო. გიგა, სახელმწიფოს წილი პასუხისგებლობა თქვენ გამოკვეთეთ, თუმცა მეორე პასუხისგებლობაზეც უნდა ვისაუბროთ. ეს არის კვლევაში, როდესაც ჩვენ ვკითხულობდით და ვეცნობოდით, იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ეს არის თვითონ იქ დასაქმებულების კარიერული წინსვლა, მათი განვითარება, პროფესიული გადამზადება. აი ამ კუთხით ბიზნესი რამდენად შრომობს, რა წილს გასცემს საკუთარი პასუხისგებლობიდან, რომ იქ მასთან დასაქმებული ადამიანი უფრო მეტად კვალიფიციური იყოს? იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ხოლმე, გამოდიან ბიზნესმენები, ამბობენ რომ აი ან თუნდაც უცხოეთის წარმომადგენლები, რაღაც სერვისის პრობლემა, ასე შემდეგ. რამდენად სწავად ბიზნესი ზრუნავს იმისთვის, რომ იზრუნოს საკუთარ კადრზე, რომ ის უფრო მეტად პერსპექტიული გახდეს? სამწუხაროდ ჩვენ საქართველოში დღეს წარმოადგენთ, ესე იგი დამსაქმებელთა უმრავლესობა არის სოციალურად სრულად უპასუხისმგებლო და ამასთანავე ამ ბიზნეს კლას ფაქტიურად არ ესმის გრძელვადიანი და მდგრადი განვითარების არსი. ანუ ამ ადამიანებს დღეს ურჩევნიათ, რომ ქართული ესე ახალგაზრდა თაობა გამოიყენონ როგორც უბრალოდ უფასო ან იაფი მუშახელი და ამოწურონ მათი ესე იგი მთლიანი სასიცოცხლო რესურსები. ფაქტიურად ადამიანები, ანუ ახალგაზრდები, რომლებიც მუშაობენ ამ სექტორში, ისინი ცდილობენ, რომ ან განათლება დაიფინანსონ, ან თავიანთ ოჯახს წაეხმარონ ამ ხრივ, ხო? რეალურად იმ ტიპის შრომით, რა ტიპის შრომასაც ისინი ასეთ სამუშაო ადგილებზე ეწევიან, ფაქტიურად არ აქვთ მათ შესაძლებლობა, რომ თქვათ ერთი დღე იმუშაონ და მეორე დღეს ესე იგი გონგამოცლილი, თუნდაც რაიმე გამოცდაზე გავიდნენ ან რაიმე ტიპის განათლება მიიღონ. ამიტომ ასეთი ტიპის შრომით და ზოგადად სერვისის სექტორის ასეთ ახალისებით
პირიქით ვახალისებთ ჩვენ ქვეყანაში დაბალკვალიფიციურ მუშახელს და ამის გამოსავალი არის ის, რომ დასაქმებლებმა გაიაზრონ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თავადაც ყავდეთ უფრო მეტად მოტივირებული დასაქმებული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დასაქმებულები ჩვენს კვლევაში აღნიშნავენ, რომ მათ მოტივაციას გაზრდიდა თუნდაც კარიერული განვითარების შესაძლებლობა, ან თქვათ ხელფასის მატება და ასე შემდეგ. დასაქმებლებს უნდა ესმოდეთ, რომ მაღალკვალიფიციური მუშახელი, სტაბილური და მუშახელი ადამიანი და დასაქმებული, რომელიც სამუშაო გარემოს აღიქვავს მართლა როგორც მის ოჯახს, ანუ ეს ბევრად უფრო მეტ სარგებელს მოუტანს გრძელვადიან პერსპექტივაში კომპანიას, ვიდრე დღეს ადამიანების აი ესე თანამედროვე მონურ პირობებში ჩაყენება და ამით პრინციპში თლიანად ახალგაზრდა თაობის განადგურება ქვეყანაში. გიგა, ერთი კითხვა მაქვს კიდევ. სახელებს არ დავასახელებ, თუმცა თქვენი კვლევის მიხედვით ძირითადად სადაც ჩაატარეთ კვლევა, ის თანამშრომლები არის საერთაშორისო ბრენდების თანამშრომლები. ანუ ეს სტრაფიკების ობიექტები არის საერთაშორისო ბრენდები და მაღალ სტანდარტს ველოდებით ჩვენ როგორც წესი აი ამ კომპანიებში. რა ხდება საქართველოში? ანუ თქვენი კვლევის მიხედვით საკმაოდ ბევრი დეტალია, რაც მაღალ სტანდარტთან საერთოდ ახლოსაც არ არის. არის დისკრიმინაციული ელემენტები, მაგალითად ასაკობრივ შეზღუდვაზე იგივე სახელფასო განაკვეთი დედაქალაქსა და რეგიონ შორის განსხვავება და უამრავი სხვა დეტალი წერია კვლევაში, ხო? რატომ ხდება ასე თქვენი აზრით და სახელმწიფოს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ჩარევა რა ნაწილში არის შესაძლებელი, ისე რომ არ დაზარალდეს ბიზნესის ინტერესიც და ასევე დასაქმებულის ინტერესიც იყოს გათვალისწინებული? ესე იგი, დიახ, ჩვენს კვლევაში წარმოდგენილი კომპანიების სრული უმრავლესობა არის ის ძირითადი ბრენდული ორგანიზაციები, რომლებიც არიან საერთაშორისო კომპანიები და მათი სტანდარტები სხვა ქვეყნებში, მათ შორის ევროპის ქვეყნებში არის ძალიან მაღალი. აი, რატომ ხდება, რომ საქართველოში ქართულად აკეთებენ საქმეს უცხოური ბრენდები? თუ აი ესეთი პასუხი ჰქონდა მაგალითად ერთ-ერთი კომპანიის მენეჯერს, რომ ჩვენო საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით ხელმძღვანელოთ, როცა სამუშაოში დამოწყობას ეხება საქმეო, თუმცა მათ არ ჰქონდათ პასუხი, როცა ვკითხეთ რატომ არ ხელმძღვანელობენ ანაზღაურების საერთაშორისო სტანდარტებით. ეს ხდება იმიტომ, რომ აქ ჩვენს ქვეყანაში წარმოდგენილი ბიზნეს კლასი, ესე იგი მაქსიმალურად მოკლე დროში, მაქსიმალურად, ესე იგი მინიმალური დანახარჯი ცდილობს მაქსიმალური მოგების მიღებას და არანაირი გზელვადიანი გეგმა მას არ გააჩნია, მას უნდა დღეს და ახლა. ამას ჩვენ გიორგი, ბოლოს სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი და შეჯამების სახით მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. თქვენ რეკომენდაციებში გეწევთ ისიც, რომ შრომის კოდექსი, რომელიც 2013 წლიდან თქვათ არ განახლებულა, გაქვთ რიგი შენიშვნები ამ კოდექსის მიმართ და რაღაცების დაზუსტება, ჩამატება სრულდ, რომ მაქსიმალურად იყოს დასაქმებულებისთვის მოქალაქეების უფლებაზე ორიენტირებული. რა არის ეს თქვენი თქვათ შეთავაზებები სახელმწიფოს, პარლამენტს და აი ძალიან მოკლედ რო შეაჯამოთ, რა არის იმისთვის გასაკეთებელი სახელმწიფოს მხრიდან და მეორე მხრივ ბიზნესის მინდა ამი დავასრულოთ თქვენთან საუბარი, ძალიან ცოტა დრო გვაქვს თუ შეიძლება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ ხრივ შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები, ეს არის გარკვეული სახით არგუმენტაცია ჩვენი მხრიდან, ეს ცვლილებები, რომელიც დაგეგმილი იყო და რომელზეც ჩვენ დისკუსიებიც ჰქონდა, თქვენ იცით, ეს არის აუცილებელი ცვლილებები, მათ შორის სტაჟირების, ესე იგი იდეის განსაზღვრა და სტაჟირების ცნების შემოტანა კანონში, ასევე ზეგანაკვეთური სამუშაოს ტარიფის დაწესება, თუ რამდენით უნდა ანაზღაურდეს ის, შვებულებების საკითხი და სამუშაო დღის ხანგრძლივობა. ეს ხეთქა სამუდამოდ უნდა განისაზღვროს 8 საათიანი სამუშაო დღე და ამ ხრივ ჩვენ გვაქვს ინიციატივები შემუშავებული და ამ კვლევიდან გამომდინარე ჩვენ გავაძლიერებთ, ესე იგი ამ ხრივ პარლამენტთან კომუნიკაციას. თუმცა მე მინდა რომ სანამ დავასრულებდე ჩართვას, ამ რამდენიმე ამონარიდი წაკითხოთ, უბრალოდ ციტატები, თუ რას ამბობენ ადამიანები იქ არსებულ შრომის პირობებზე. მაგალითად ერთ-ერთი მთავარი: ერთი კადრის ნაკლებობის გამო შეიძლება მოგიწიოს ერთდროულად ყავის კეთება, დონატის ჩალაგება, სენდვიჩების აწყობა, სალარო და ბოლოს თუ გაჭირდა დალაგებაც მოგიწიოს. დაჯდომის საშუალება არ მაქვს გარდა შესვენებისა, რომელიც ნახევარსაათიანია და არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ ენერგია აღიდგინო. ვარ ყველაფერში კი. ანუ აი ესეთი ტიპის შრომა და ესეთი ტიპის, ესე იგი, თანამედროვე მონური სივრცე არის შექმნილი დღეს თითქმის ყველგან მომსახურების სექტორში. ჩვენ ვხედავთ, რომ კომპანიები სამწუხაროა, რომ უწევთ ამ ადამიანებს ამ ყველაფერზე დათანხმება და გაკეთება. გიგა, მადლობა გვინდა გითხრათ. მადლობა, გიგა. გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიგა ბექაური პროფკავშირების ახალგაზრდული მოძრაობის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ წარმატებებს ვისურვებთ და ბუნებრივია, როგორც ვახსენეთ, სახელმწიფო ასევე ბიზნესის აიღებს საკუთარ თავზე იმ პასუხისგებლობას, რასაც გვია, თქო, მოქალაქეების უფლებების დაცვა, შრომის
შრომით ნაწილში, რა თქმა უნდა. ივანე, დასკვნითი ჰეშტეგის წარდგენა შენთვის მომინდია. კი, დასკვნითი ნაწილში ჩვენ განათლების სისტემის გამოწვევებზე უნდა ვისაუბროთ. ნათია სირაბიძე შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში ევროპის კულტურის პარლამენტის წევრი, უფრო ვრცლად მასთან ვისაუბროთ სწორედ აი ამ განათლების გამოწვევებზე. საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი განაცემის სტუმარი. მადლობა თქვენ და მიხარი ასეთ კარგი სტუდენტები, რომ ხართ საამაყო ბავშვები. დიდი მადლობა, ნათია, ბოლო პერიოდის ყველაზე ესეთი ბოლო დღეების უბრალოდ ესეთი აქტუალური ამბავი არის პისა შეფასება, რომელიც დაიდო და არც ისე სახარბიელო შედეგი გვაქვს. ცოტათი გავიუმჯობესე თითქოს შედეგი, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, რომ ძალიან ბევრ ქვეყანასთან დიდ ჩავენათვალში ბოლოდან მესამე ადგილზე ვარ წაკითხულის გააზრებით, მე მგონი. აი რა, ამით დავიწყოთ ამის შეფასებით. რამდენად სანდოა ალბათ ეს კითხვა არ უნდა დავსვათ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული კომპანია არის და ძალიან სანდო ავტორიტეტული კომპანია არის. მოკლედ ვისაუბროთ პრობლემებზე, რამდენად რეალურია თქვენი აზრით ეს შედეგი, რაც დაიდო და რა არის მთავარი პრობლემა? სად გვიჭირს? ალბათ დავიწყებ იმით, რეალურია, რადგანაც თუნდაც ხა თქვენც იყავით სტუდენტები, შეიძლება ზოგიერთ თქვენგანი თუ არ ასწავლით, ხვდებით კიდე ახალგაზრდებს და არამხოლოდ აზრის გამოტანა, ხშირად აზრის ჩამოყალიბება უჭირთ ხოლმე ბავშვებს, ახალგაზრდებს და ხა რაღაცა უმალოს და პოლიტიკოსებსაც, ხო? მაგრამ გარკვეულ წილად ეს ქვეყანაში წახალისებულიც არის, ხო? ზოგჯერ მეუხერხულება განათლებაზე საუბარი, იმიტომ რომ დღეს мотиваცია საკმაოდ დამთრგუნველია ახალგაზრდებისთვისაც და ზოგადად კვალიფიციური კადრებისთვის, იმიტომ რომ იმდანაც ხშირია იგივე გაყალბებული დიპლომები, იგივე დაუფასებლობა განათლებული თუ კვალიფიციური კადრებზე, შესაბამისად მათი დაფასება, თუმცა დასაქმება არ ნიშნავს დაფასებას და წერან მოვისმინე საუბარი, ანუ სწორედ ამას უკავშირდებოდა გარკვეულწილად. მაგრამ ცუდი არის ის, რომ თუნდაც პრიორიტეტები არის არასწორი მშობლების მხრიდანაც. დაწყებული ჯერ კიდევ ბავშვობიდან, აი სკოლამდელ განათლებასაც, როდესაც აძლევენ ბავშვებს, აი მუდმივად ეს საგნებზე არის ორიენტაცია, აი ესენა იცოდეს, ისენა იცოდეს. კარგია ბავშვმა რომ იცოდეს, მაგრამ უპირველესად განვითარებულ ქვეყნებშია ზუსტად ისას შედეგების მიხედვით, აი ყველაზე განვითარებული და კარგი შედეგები რომელ ქვეყნებსაც აქვთ, იქ მთავარი აქცენტი კეთდება, რამდენად შეუძლია გარემო შეესაბამებოდეს ბავშვის ცოდნა, რამდენად შეუძლია მას გამოსავლის პოვნა, რამდენად შეუძლია გაგება თუნდაც დავალების. აი მაგალითად ამერიკაშიც და სხვა განვითარებულ ქვეყნებში უნივერსიტეტებშიც კი, როდესაც დავალებას აძლევენ, ეს უფრო არის საორიენტაციო, ანუ ასწავლიან როგორ მოიკვლიონ, მოიძიონ ინფორმაცია. ჩინეთი მესამე ადგილზე წავიდა, ჩინეთი სერიოზულად დაწინაურდა. გამიკვირდა, მაგრამ ხო, იცვლება თანდათან, რეფორმები ტარდება იმ ქვეყნებშიც და მთელი მსოფლიო იქეთკენ მიდის, რომ მოარგოს გარემოს და რაც შეიძლება მაღალ ტექნოლოგიურ. აი მაგ საკითხთან მაინტერესებს, რადგან დავიწყეთ ეს თემა, უცხოთ უნდა გავაგზავნოთ, აი სკოლაში პროფესიული ორიენტაციის შესახებ ეგ საკითხი წამოჭერდეს თქვენ ზუსტად, იმიტომ რომ სკოლაში სწორედ საორიენტაციო საგნებს ასწავლიან, თქო ბავშვი თავად გადაწყვეტს რა სურს, სადაც ხნობს თავს კარგად, აი პროფესიული განათლება განვითარება ჩვენს ქვეყანაში როგორ არის, რადგან არის გამოწვევები, არის ადგილები, სადაც პროფესიონალები გვიჭირს და ეს პრობლემა. თუმცა სკოლა არ იძლება, სკოლიდან წამსული ბავშვი არ აბარებს იმ მიმართულებით, რისი საჭიროებაც რეალურად შრომის ბაზარზე არის, ხო? აი რით შეიძლება ეს აიხსნას და სკოლის ფუნქცია ამ შემთხვევაში რა არის ყველაზე მთავარი, როგორც ზოგად საგანმანებლო სივრცის და ასევე იმ სივრცის, რომელიც უკვე სახელმწიფოსთვის ქმნის კვალიფიციურ კადრს საომავლოთ. ძალიან ბანალურად ვიტყვი, სკოლის ფუნქცია არის აი გაიხდეს ცხოვრების გარკვეული გზამკვლევი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საზოგადოება არის ყველაზე დიდი ბარიერი, თუნდაც იმ შეხედულებით, რომ თხოვენ ბავშვებს, რომლებიც არიან დაამთავრებელ კლასში, აუცილებლად ჩააბარონ უმაღლეს სასწავლებელში და ვთქვათ, ნაკლები აქცენტირება ხდება იგივე პროფესიულზე და ამიტომაც არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ხელოსანი შეიძლება მეც გამოიმუშავოთ ეს ვიდრე მედიცინის მუშაკი, ახო, მაინც ძალიან მცირე არის პროფესიონალი სხვადასხვა მიმართულებით და აი ბავშვებს ასევე უჭირთ პროფესიის შერჩევა. სხვათა შორის სკოლებში ამ ბოლო დროს ხშირად დავდივართ,
აკადემიის ამერიკული აკადემიის ფარგლებში და გარკვეულ მასტერკლასებს ვატარებ თუ როგორ შეარჩიონ პროფესია და უკვირთხოლმე როდესაც ვამბობ თუნდაც იმაზე რომ პროფესიის შერჩევის დროს უნდა შევაფასოთ პირველ რიგში ჩვენი უნარები, რა შეგვიძლია, რაში ვიქნებით კარგები, რაში მივიღებთ ბედნიერებას, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ჟურნალისტები ხართ, ხო? ყოველ დღე რომ არ გიხაროთ ამ საქმის კეთება, ალბათ იქნება საშინელება, ხო? წუხაროდ ამას მიჩვეულები ვართ გარკვეულწილად, რომ არ გვიყვარს ხოლმე სამსახურე, ეს ნორმალურია ჩვენს ქვეყანაში. მაშინ, როდესაც პირიქით ბავშვები უნდა მივაჩვიოთ იმას, რომ რა უნარებიც აქვთ, სწორედ იქეთკენ მიმართონ მათი მისწრაფება. და ასევე გათვლა მოახდინო, კი ბატონო. აი, მაგალითად, თუნდაც ვაბარებთ ის ძვირადღირებულ სასწავლებელში, ხო? კალკულაცია არ ხდება არანაირად იმისა, თუ რა დაგვიჯდება ეს ყველაფერი 4-წლიანი სწავლა და შემდეგ რა? შემდეგ რას მივიღებთ, ხო? თქვენ გინახავთ ალბათ ყველა უნივერსიტეტს ამერიკაში და ევროპის ქვეყნებში თავიანთ საიტებზე გამოქვეყნებული აქვთ, რომ აი ამ პროფესიას როცა შეიძენ, საშუალოდ გექნება ამდენი ხელფასი. Ну, საქართველოში ეს გამოთვალო ძალიან რთულია. და ამიტომაც ამაზე ნაკლებად ფიქრობენ ადამიანები, რომ არ არსებობს შეუძლებელი არის გამოთვალო. აი, კანონმდებლობაზე საუბრობდით და დღემდე არ არის ცვლილება შეტანილი იმ მიმართულებით, რომ იგივე მაღალი თანამდებობის პირები შეიძლება იყვნენ აბსოლუტურად გაუნათლებლები, მაშინ როდესაც მთავარ სპეციალისტს მოეთხოვება უმაღლესი განათლება, ხო? ანუ პარლამენტში, უმაღლეს საბჭოში, მინისტრები, პროკურორები შეიძლება საერთოდ კითხო, თუმცა მანამდე მე მაინტერესებს, აი საქართველოში გვაქვს ესეთი განწყობა, რომ ყოველს უნდა რა უმაღლესი დიპლომი ქონდეს. უცხოეთში პრინციპში ვიცით ჩვენ, რომ ამის რაღაც ესეთი აუცილებლობა არ არის, თუ ვერ გადახვედი რაღაც ვერ დააკმაყოფილე რაღაც დონე, ან მიდიხარ პროფესიული ხაზით, ან ყველა ვერ მიდის უმაღლესში და ამაში რაღაცა უბედურებას ვერ ხედავენ, ხო? ანუ ჩვენთანაც პრინციპში რაღაცა ეს პროფესიული სასწავლებელი აღარ არის უკვე რაღაცა სირცხვილი თუ უმაღლესი დიპლომი არ აქვს, მაგრამ თქვენ რას ფიქრობთ, ანუ რამდენად მნიშვნელოვანი იქნება რაღაცა ეს ცვლილება, რაღაცა სისტემურად შეიცვალოს და არ იყოს საჭირო უმაღლესი დიპლომი ყველასთვის, აი რა ხედავთ თუ არა აი ამაში გამოსავალს, რომ პროფესიონალიზმის დონე გაუმჯობესდეს და საბოლოო ჯამში და არ ყავდეს ამდენი უმაღლესი დიპლომიანი დაუსაქმებელი თუნდაც. სახელმწიფომ თავის მხრივ თითქოს განახორციელა რეფორმა, რომელიც მიხედვით პროფესიული განათლება დღეს უფასოა და უმაღლეს განათლება, ანუ თუ გრანტი ვერ მოიპოვე, ფასიანი, ხო? ანუ წახალისება თითქოს ხდება სახელმწიფო ამ ყველაფერს აფინანსებს. აქ უკვე ცნობიერებასთან, ცნობიერების ამაღლებაზე და შეცვლაზე უნდა ვიმუშაოთ და სწორედ ეს ჟურნალისტებს, მედიას აქვს ძალიან დიდი როლი. თუნდაც ის გადაცემები, რომლებიც დღეს მზარეულის პროფესიას წარმოაჩენენ ხოლმე, ხო? ეს კარგად მუშაობს სხვა, თქვა, ახალგაზრდების მოტივირებაზე, რომ შეიძლება იყოს მზარეული, არაჩვეული, კრეატიულიც იყოს, საინტერესო ძალიან შემოსავლიანი საქმეა. და ხო, შემოსავალი ქონდეს ამ კოსმეტოლოგებს, თქვა, იგივე სტილისტებს, ხო? შეიძლება უფრო მაღალი შემოსავალი აქვთ, ვიდრე ეხა ბევრ დიპლომიან თუნდაც მარკეტოლოგებს და სხვას, მაგრამ იმდენად პატივსაცემი თითქოს არ არის. მაშინ როდესაც, ანუ მე ფიქრობ, რომ ნამდვილად პატივსაცემია ყველა ადამიანის შრომა და ყველა პროფესია, მთავარია რა უხარია ადამიანს. დიახ, ბოლო შეჯამების სახით ჩვენ საკმაოდ ცოტად რომ გვაქვს და აუცილებლად მოკითხოთ საერთაშორისო და საზოგადოების განათლების შესახებ და კრიტერიუმები, ვინც სკოლას ამთავრებს და თქვით, რომ ბევრი უნივერსიტეტი წარმოდგენილი აქვს ის რას თავაზობს მოსწავლეს, მაგრამ თავარია მოსწავლე რა უნარებს, რა ინტერესს თავაზობს თავად უნივერსიტეტს. აი რა შეგიძლიათ რომ ურჩიოთ იმ ადამიანებს, ვისაც სურს სწავლის გაგრძელება საზოგადოებით? როგორ მიიღონ დაფინანსება, რა არის აი მეხრიკები თუ არსებობს და აი მთავარი მოტივაციის ნაწილში როგორ უნდა განისაზღვროს მათი მოტივაცია? კი ბატონო, საზღვარგარეთ როდესაც სწავლას გადაწყვეტ, რა თქმა უნდა, დასაანგარიშებელია პირველ რიგში თუ ეს ყველაფერი რა დაუჭდება ოჯახს თუ თვითონ სტუდენტს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღეს საქართველოში უკვე შესაძლებლობა არის ძალიან მარტივად მოეწყო ნებისმიერ ქვეყანაში ძალიან კარგ სასწავლებლებში. Ну, აუცილებლად მინდა აღნიშნო ის, რომ ბათუმშიც არის დღეს შესაძლებლობა ქალაქიდან გაუსვლელად აიღო ამერიკული
უმაღლესი სკოლის დიპლომი. დისტანციური სწავლების მექანიზმი ბათუმის უნივერსიტეტშიც არის უსწორად მაგას. დისტანციურზე არ საუბრობთ, ეს არის პროგრამა, რომლის მიხედვითაც შეგიძლიათ სკოლის შემდეგ იმის ნაცვლად რომ იარო სხვადასხვა მასწავლებელთან და მოემზადო მისაღები გამოცდებისთვის, დადიხარ ამერიკულ სკოლაში და შესაბამისად იღებ დიპლომს და კარგია იმ კუთხით, რომ ფაქტობრივად შეიძლება ბევრი საგანი კრედიტები ჩაგეთვალოს შემდეგ ამერიკულ უნივერსიტეტებში. ამ ხრივ ძალიან კარგია, სამწუხაროდ სახელს ვერ დავასახელებ, მაგრამ ეს შესაძლებლობა არის უკვე ბათუმში და ძალიან ბევრს ნიშნავს. თუ დაინტერესებს, ვინმე შეუძლიათ რომ მოგაკითხონ მოგმართან, რომ სკოლაზე არის საუბარი და აკვალიანი. რაც შეეხება საზღვარგარეთ არამხოლოდ მიღებას, არამედ სტიპენდიის მოპოვებას. ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სტუდენტის უნარჩვევები. აი თუ კი ადამიანი ძლიერია იგივე სპორტში, იგივე ხელოვნების მიმართულებით, კარგად წერს, ან რაიმე განსაკუთრებული უნარი აქვს, აუცილებელია ეს გამოხატოს აქტიობით და რაც უფრო საინტერესო წარმოაჩენს თავს, მით უფრო ყველა უნივერსიტეტი ცდილობს ისეთი სტუდენტი ყავდეს, რომელიცაც შემდეგ იამაყებს. და იგივე თავიანთ ვებგვერდებზე გამოფენს და ანუ სწორედ აი მთავარი აქტივი უნივერსიტეტების არის როგორც ძლიერი და კვალიფიციური ლექტორები, ასევე სტუდენტები, რომლებიც ამთავრებენ რადგან. მათი მიღწევა არის უნივერსიტეტის მიღწევა. ამიტომაც დღეს ჩვენს ახალგაზრდებს აქვთ შესაძლებლობა ჩაერთონ ძალიან ბევრ აქტივობაში. მათ შორის იგივე ვიცი ჰეშტეგიც აძლევს ამ საშუალებას, ხო? რომ ბავშვები გააქტიურდნენ და გახდნენ იგივე ჟურნალისტები თუ წერონ კარგად, ხატონ, ან ბევრი მიმართულება არის სასახლის ჟურნალისტები, რომელიც ჩვენ მომაყურებელმა კარგად გაიგო. შესაძლებლობა აქვთ, აი ეს უფრო ბევრს ნიშნავს, ვიდრე ის ნიშნები თუნდაც რომელსაც მიიღებენ, რადგანაც ხშირ შემთხვევაში ეს აბსოლუტური ათოსნობა კითხვით ნიშნებსაც კი განათლება არის ამოუწურავი თემა ჩვენ ეს გქონდა საშუალება რომ ვისაუბროთ ამ თემებზე ახლა რეჟისორი გეუბნება რომ უკვე ჩვენ დავაკავოთ მადლობა იმ ჩევებისთვის ვინც გვიყურებს ალბათ გაითვალისწინებს და ალბათ წარმატებასაც მიაღწევს ყოველ შემთხვევაში მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ჩვენს მაყურებელს კი ვეთქვით ნადია სირაბიძე სანეთთან საუბრობთ რომელიც ევროპის კულტურის პარლამენტის წევრია ჩვენ გემშვიდობებით ასევე ჩვენი ყოფილი ლექტორი და ასევე უამრავი ხარალია ძაგს ძალიან დიდი მადლობა თქვენ მადლობა რომ თქვენ რომ გვიყურებდით ბედნიერ უქმებს გისურვებთ ერთმანეთს ორშაბათს ზუსტად 19 საათზე შევხვდებით მადლობა რომ გვიყურებთ ნახვამდის კარგად